გამარჯობა. დღეს სერვისში გვაქვს ASUS TUFy. მოდელი არის FX506LH. კონკრეტულად ეს მოდელი შემოვიდა სერვისში იმ ჩივილით, რომ დილაგზე არ რეაგირებს და სატენზეც არ რეაგირებს. მოიყვება არანაირი სისხლის ნიშანწყალი. ინდიკატორი არ ინთება. სატენში ძაბვა გვაქვს. ტენი მოდის. 20-27. დავშალოთ და ვნახოთ რა უნდა. ვიღოთ ყველა ჯანჭიკი. აქ სადმე ხარ დაგჭერდი? არა. დიახ. ტერიანიც გვაქვს. მომხმარებლის თქმით, თამაშის პროცესში გაითიშა ლეპტოპი და აღარ ჩაირთო. ჩავხსნა პირველ რიგში ბატარეა. უღაც ჯანჯიკები აკლია. აქ ლეპტოპი ჩანს ისე რომ ვიღაცამ აქამდე უკვე დაშალა. ჩავხსნათ SSD. მოხსნათ ოპერატიული. ის რომ ტესტირების პროცესში რაიმე არ დაზიანდეს. კაბელიც გამოუძვრალი იყო როგორც ჩანს. თავის ადგილზე არის. კარგი. შევერთდე ხა ჩვენ აქ სატენი და დავიწყოთ ლეპტოპში ტენი მოდის. შესაერთებელი კარგია. კიდე რა გვჭირდება გავიგოთ. 3.3 არა გვაქვს. არც ბატარეაზე მოდის რაიმე. კარგი. აქ წველი გვაქვს, გავიგოთ. ნახოთ წველის იქეთ გვაქვს. აქ ორი გასაღებია. ნახოთ ალბათ იქეთ საერთოდ თუ მოდის რაიმე. იქეთ მოკლე გვაქვს. გასაღებებს იქეთ ტენი არ გადადის, რატომღაც გასაღებები არ იხსნება.
კარგი. ეხლა ეგეთი რაღაცა გავაკეთოთ. ლაბორატორიის მცირე ძაბვას დენს შევუშვებ. გასაგებების იქეთ და დავაკვირდები თერმული კამერით რა შედეგი გვექნება, სადმე თუ გათბება, რაიმე მსგავსი. იმიტომ რომ ეხლა აზრი არ აქვს თერმული კამერით, პრინციპში ატომაც არა შევაერთებ და ეხლაც შეგვიძლია ვნახოთ უბრალოდ სატენის შეერთებაზე რაიმე თუ თბება საერთოდ. დავაკვირდეთ, თერმული კამერა გვაქვს ესეთი. შესაერთებელი ტელეფონზე. ეხლა ჩაწერა უნდა გავთიშო და იმიტომ რომ ეს თერმული კამერა უნდა შევაერთო თვითონ მობილურს. და ჩავიწერ მობილურის ეკრანს. შევერთოთ ეხლა ჩვენ დამტენი და თერმულ კამერაზე არაფერი არ ჩანს. გარდა თვითონ რაღაცა პრიალა ზედაპირების ანარეკლების. დავიწყოთ ეხლა გასაღებების იქეთ მინდა. დეტალი ცხელდება. და დეტალი ზემოთ არის დიდი ალბათობით კერამიკული კონდენსატორია. კარგი, წავუშვათ ამ კერამიკულ კონდენსატორს ცოტათი პლუსი. რომელიც ეჭვი მაქვს რომ იქნება და რომელიც კამერაში ჩანს. და კი ბატონო ეგ არის. მივთითებ ეხლა კერამიკულ კონდენსატორს, რომელიც დაზიანებულია. წავუსვამ მცირე რაოდენობით პლუს და ამოვიღებ ამ კერამიკულ კონდენსატორს წრედიდან. აიდან ეს წრედს ხელს უშლის მუშაობაში. სარჩილავით ამოვაგდებ მარტივად. აი კადრშიც მინდა გამოაჩინო, მაგრამ კამერა ვერ აფოკუსებს. ეს პატარა დეტალი, ესემდე დეტალი იყო დაზიანებული და ყველაფერში დამნაშავე. შევაწევ ახლა მულტიმეტრით. რა შეიცვალა ამ შემთხვევაში? შემომსვლელზე როგორც ჰქონდა 20 ვოლტი გვაქვს. გასაღებების იქეთაც 20 ვოლტი გადავიდა. ბატარეაზე 3.3 გვაქვს. და შესაბამისი დატენვის ძაბვაც მოვიდა 8.4. ჩავსვამ ოპერატიულს, ჩავსვამ SSD მყარი დისკს, რათა ლეპტოპი შევამოწმო მუშამდგომარეობაზე. ძაბები კი მოვიდა, მაგრამ ლეპტოპი ჩართვაზე უნდა შემოწმდეს.
შევერთოთ სატენი. ბატარეის ინდიკატორიც ინთება. ჩაერთო და განაცდა კლავიატურაც. ლეპტოპს ცოტა ჩართვაზე მეტი დრო დაჭირდება, ვინაიდან ბატარეა ჩახსნილი იყო და შესაბამისად BIOS-ის პარამეტრებიც განვლებულია. სანამ დააკონფიგურებს ხელახლა BIOS-ი თავის თავს. დაიგებს პარამეტრებს, ცოტა დრო ჭირდება. აი, ჩაერთო კიდეც. დღევანდელი ჩვენი ვიდეოს გმირი. ლეპტოპის შემოწმდება ფუნქციონალზე. შემოწმდება პროცესორი, ვიდეო აპარატი, ოპერატიული მეხსიერებას დაიტესტება. ეს უკვე კაცს მიღმა გაკეთდება. დღევანდელი ვიდეო კი ამით მორჩა. გამოიწერეთ ჩვენი არხი. მეტი ვიდეოების ანახავად.